გამიხარდა, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯი ევროპისკენ. Да, ну, რა თქმა უნდა, ეს ხალხის დამსახურება და არა მთავრობის. წლის ჭაულთან მოცეკვავე სალომე, რომელიც საზოგადოებისთვის ცნობილი რუსული კანონის წინააღმდეგ ჩატარებული მარტის აქციების დროს გახდა. ევროკომისიის გადაწყვეტილების შესახებ ტელეეკრანიდან შეიტყო. დარწმუნებულია, რომ კანდიდატის სტატუსი უპირველეს ყოვლისა ქართველი ხალხის და იმ ახალგაზრდების დამსახურება, რომლებიც უსამართლობას და უკან წარსულში დაბრუნებას არ შეეგუნენ. რუსეთში არ დაბრუნდება საქართველო არასდროს. ან რუსეთთან ერთად არ გაერთიანდება არასდროს, იმიტომ რომ საქართველოს ევროპული მომავალი უნდა და არა რუსული. მარტის აქციების შემდეგ მაჩქეს რა, არაერთი ქვეყანა შემოვიარე, ასე ვთქვათ, და ძალიან, ანუ როგორ გითხრათ, ვიარე, ანუ ნახე როგორი იყო და ხალხი ისეთი გაჭირებული მართლა არ არის, როგორც საქართველოში და თუმეტეს როგორც რუსეთში, იმიტომ რომ ანუ არიყვნენ მანდ ეგეთი ხალხი და ანუ ყველაფერი ისე იყო გარშემო, რომ ცოტა უკეთესად იყო იქაურობა ვიდრე ახლა აქ. წყლის ჭაულზე მოხტუნავე გოგონას მსგავსად მარტის აქციებზე მეგობრებთან ერთად ბოლო წუთებამდე იდგა სალომე წოცკოლაურიც. სჯერა, რომ არა ახალგაზრდების დაუღალავი პროტესტი და ბრძოლა რუსული კანონის წინააღმდეგ, ახლა რეალობა სულ სხვანაირი იქნებოდა. არა მარტივი, როცა ვიღაც მოგცდებს, როცა ვიღაც ტყუებს გესვრის, როცა ვიღაც წყალს გასხავს და როცა ვიღაცამ შეიძლება ესე უბრალოდ ქუჩაში დაგიჭიროს, რომ იდგე ბოლომდე და ჩვენ გქონდა იმის ძალა, რომ გარიყავით ბოლომდე, იმიტომ რომ ერთმანეთს ვაძლიერებდით, რომ უყურებდი გვერდზე, რომ ჩემი მეგობრები დგანან იმის და მიუხედავად, რომ ვერაფერს ვერ ხედავთ, ანუ ცრემლები მოგვდის, თვალები გვეწვის, ანუ იმის შანსი არის, რომ დაუბრმავდეთ ფიზიკურად დავზიანდეთ და მაინც აქვთ გავართ. ყველაზე დიდი ძალა ალბათ თანადგომა გვაძლევს ერთმანეთის. როდესაც გავიგე, რომ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით რეკომენდაცია გასცეს საქართველოსაც, მართლა აი რაღაც ვიგრძენი, რომ ჩემი ქვეყნისთვის უკვე რაღაც მაქვს გაკეთებული და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ აქციაზე ვიყავით, რაღაც გვაქვს გაკეთებული იმისთვის, რომ რუსეთი არ დავხვდეთ. ევროკომისიის ისტორიული გადაწყვეტილება გაეცა რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსზე საქართველოსთვის თითოეული მოქალაქის დამსახურება, რომელიც მარტის სივამინდებში მხუთავაირს, წლის ჭაულს, ძალოვანების ძალოდობას არ შეუშინდა და რუსული კანონის მიღება რუსთაველის გამზირზე გააპროტესტა. ახალი ნაბიჯი ევროკავშირისკენ დაიმსახურა საქართველოს ყველა იმ მოქალაქემ, რომელიც ჯერ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა. შემდეგ კი ევროპული მომავლისთვის დაუღალავად ყველაფერს აკეთებდა. ზოგი საპროტესტო აქციებიდან, დროშებით და ბანერებით. მე ვარ ქართველი და მაშას ადამე ვარ ევროპელი. ზოგი კი პოლიტიკური ტრიბუნიდან. I am Georgian and therefore I am European. ვინ დაიმსახურა ევროკომისიის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება? განსხვავებული აზრი მხოლოდ ქართულ ოცნებაში აქვთ. ეს ვერ მოხდებოდა და შეუძლებელი იქნებოდა. ამის მიღწევა რომ არ მოეხდინა ის, მე ვიტყოდი, ისტორიული ცვლილება, გარდამტეხი ცვლილება ბიძნეევანიშვილს და მთლიანად მის გუნდს, ქართულ ოცნებას, რომელიც ვაგრძელებთ აი ამ დიდ საქმეს. თუმცა როგორ შეიძლება ოლიგარქის დამსახურებაზე საუბარი მაშინ, როცა დეოლიგარქიზაცია 12 პუნქტიანი გეგმის ნაწილიც იყო. ახლა კი იმ 9 პუნქტიან გეგმაშიც მეორდება, რომლის შესრულების გარეშე ქვეყანა გაწევრიანებაზე მოლაპარაკებას ვერ დაიწყებს. ევროკომისია მივანიშვილის გუნდს შავი თეთრზე ისიც დაუწერა, რომ შეწყვიტონ რუსული დეზინფორმაციის გავრცელება. მედიის წარმომადგენლების დევნა, ჟურნალისტებზე ძალადობის შემთხვევები კი ჯერ უნდათ გამოიწიონ. ევროპელ პარტნიორებს არც იმ უწყებების საქმიანობა გამორჩენიათ, რომლებიც ევროპულ ღირებულებებს აზიანებენ. სწორედ ამიტომ 9 პუნქტიდან ერთ-ერთი საქართველოს ინსტიტუციების დამოუკიდებლობას ითხოვს, მათ შორის ნათიათურნავას, ეროვნული ბანკის და კახაბექაურის კომუნიკაციების კომისიის, რომელსაც ოცნება კრიტიკული მედიისთვის პოლიტიკური იარაღად იყენებს. ჩვენ შეიძლება ახლა გავძვერით, ჯერ არა ბოლომდე, მაგრამ ალბათ გავძვრებით და მივიღებთ კანდიდატის სტატუსს. ოხო, ამის მერე ვერ გავძვრებით, იმიტომ რომ ამისი შეფასება არის შეუძლებელი, რომ
იყოს დაფუძნებული კრედიტზე და იყოს დაფუძნებული იმაზე, რომ კარგი გასაგები ევროპელები არიან ქართველები, მაგრამ ამას თუ არაკეთებ, დარჩები ევროპელი კანდიდატი სტატუსით. ამიტომ ძალიან ბევრი რამეა წინ გასაკეთებელი და ჩვენ ამიტომ არ უნდა, არც უნდა საშუალება მიცვით ქართულოს ნებას, რომ ამი თავი მოიწონოს და ქულები ჩაიწეროს და არც უნდა საშუალება მიცვით, რომ მოეშვას, იმიტომ რომ წნეხია საჭირო და მე შემდეგ არჩევნებზე უნდა გადაწყდეს მართლა რომელი ხელისუფლება გააგრძელებს ამ ყველაფრის გაკეთებას. ოცნების გუნდში ცდილობენ დაგვარწმუნონ, რომ კანდიდატის სტატუსი სწორედ მათ დაიმსახურეს. ხანდახან წამოსწებათ, რომ ხალხმა, რომელმაც არჩევნებზე ივანიშვილის გუნდი აირჩია, თუმცა როგორ ხსნიან ცხრა პუნქტს და შეუსრულებელ ვალდებულებებს. ანუ თქვენ არ მოგწონთ, რომ საქართველოს რეფორმები უნდა განაგზოს? არა, ბუნებრივია, საინტერესოა. ეს კითხვა არის პასუხი უბრალოდ, პასუხი ეს დაგიბრუნეთ კითხვა რიტორიკული. ანუ ვინც ამ კითხვას სვამს, უნდა გაერკვას. მოსწონს თუ არა, რომ საქართველოს განაგზობს რეფორმებს, ჩვენ ვიცით და რა თქმა უნდა გვაქვს სამომავლო თანამშრომლობა დაგეგმილი ევროკავშირთან რეფორმები გაგრძელდეს. ეროვნული ბანკის და კომუნიკაციების არის დამოუკიდებელი, მათ შორის მათი რეკომენდაციები მოხდა რაღაცა ფუნქციური თვალსაზრისით დამატება რაღაც ფუნქციების კომუნიკაციაზე, არ ვიცი ეს გავლილი იქნება იქ რაც გულისხმობენ და ამის მიხედვით ვიმოქმედ. ხო, მას შეიძლება ეს ფარცხალაძის საქმის შემდეგ საწესო ეს კონკრეტული შემთხვევა იყო და როგორ გითხრა. გავივლით და რასაც გვეთქვიან ამჟამად ხდება. არადასწორად ეს დეპუტატები მათ თანაგუნდელებთან ერთად ღილაკზე თითის ერთი დაჭერით და რუსული კანონის მიღებით 8 თვის წინ ჩვენს ქვეყანას რამდენიმე ათეული წლით უკან აბრუნებდნენ. აფსელებდნენ ანტიევროპულ განცხადებებს, თითქოს ომი დასავლეთს უნდოდა. ეს მათ აღარ ახსოვთ, თუმცა კარგად ახსოვს ხალხს. ხალხს, რომელიც ბოლომდე დაელოდება საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას და შეეწინააღმდეგება ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც ამ კურსის წინააღმდეგი იქნება.